ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ჩემო კარგებო და რო იშლება საჯაროდ თქვენთვის გარანტიას რა თქმა უნდა ვერ ვიძლევი რომ ყოველ თქვენ თაგანზე ასრულდება ეს ინფორმაცია ამდენადაც წარმოუდგენელია იმდენ ადამიანზე რამდენიც მიყურებს ახლა და რამდენი ადამიანი შეიძლება მოიაროს ამ ვიდეომ რომ ყველაზე ასრულდეს ეს ინფორმაცია ხოხდებით ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ როგორ ხედავთ თქვენ აი ეხლა რა მოდის თქვენკენ რა ჩქარობს თქვენკენ რაც 100% ასრულდება რაც 100% მოდის თქვენკენ ძალიან დიდი ენერგიები ძალიან დიდი ენერგიები წამოვიდა ეხლა აქეთ ნახეთ სულ კვერთხები შეხედეთ კვერთხები ეს არის ცეცხლოვანი ენერგიები დაროში ადამიანი რომელსაც დასახული აქვს რაღაცა მიზანი წარმატება და აგრეთვე აქ ჩანს რომ რაღაცას ვერ ბედავს აი ეს გაუბედაობა უნდა გადალახოთ იმისათვის რომ თქვენ წარმატებას მიაღწიოთ აქაც ჩანს რომ 10-იანს 10-იანის კვერთხებს ეჭიდება ადამიანი ეს არის დიდი ენერგიები და ვნახოთ ახლა სათითაოდ ჩვენს გავარჩიოთ ეს არკანები ანუ ესე იგი თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთი ძალიან დიდი ენერგეტიკა ჩანს და თქვენი აქტივობები ნახოთ 10-იანის კვერთხები 10-იანის კვერთხები აჰა აქ გასაგებია ესე იგი წარსული სტაგნაციური მდგომარეობა და მერე თქვენი აქტივობა ჩანს ძალიან კარგი შეიცვალა 10-იანის ხმლები 10-იანის კვერთხები ეს შესანიშნავია სტაგნაციური მდგომარეობა შეიცვალა 10-იანის კვერთხებით აგრეთვე თქვენ ცხოვრებაში იყო რაღაცა ისეთი იმედგაცრუება პირად საკითხებში და ეხლა უკვე იწყება ბრძოლა ამ ყველაფრისთვის რომ თქვენ გადალახოთ ეს თითეული პრობლემა და გადალახავთ კიდევაც 7-იანის კვერთხები ჩანს აი 7-იანის კვერთხები და მთავარი მე-7 კვერთხი თქვენ გიჭირავთ ხელში გამარჯვებული ხართ გამარჯვებული შემდეგ ნახოთ ეხლა წარსული და შემდეგ მომავალი წარსულში იყო ღალატი, წარსულში იყო ენერგიების მიტაცება, შეიძლება ფულის კარგვა, შეიძლება აი ესე ადამიანი შემოსული მელია, მელაკუდა ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელმაც წაიღო თქვენგან ენერგიები. შემოპარული ადამიანი და ესეც ეხლა აზმყოში დაუპირისპირდა აი ამ რაღაცა შემოპარულ ადამიანს ძალიან კარგი ინფორმაცია, აი. მზე ყველაფერი ეს ცუდი მთავრდება გადადის წარსულში შემოკარგებო და ამას უპირისპირდება მომავლის სამი ძალიან კარგი არკანი 10-იანის კვერთხები 7-იანის კვერთხები და 19 არკანი მზე ეხლა ვნახოთ თქვენი განწყობა იმისათვის რომ რაღაც ახალი დაიწყოთ ახალი 10-იანის ეს არის ახალი ციკლი ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში რაცა ინტერესოა თქვენი ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში უკავშირდება აი ამ პიროვნებას თუ თქვენ თვითონ ხართ ეს გამარჯვებული, გაძლიერებული, ფინანსურად, მატერიალურად, ყველანაირად. თუ თქვენს გვერდით ეს პიროვნებაა და ამ პიროვნებით გრძნობთ სიძლიერეს, ესეც შეიძლება. ორი მნიშვნელობით შეიძლება წავიკითხოთ აი ამ სიტუაციაში, პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით დგას და რომელიც გაძლიერებთ. აი ესე. ეხლა გადავიდეთ შემდეგ მესამე არკანზე. რომელიც არის 3-იანის კვერთხები. 3-იანის კვერთხები ეს არის წარმატებულ გზაზე შედგომა. ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს მომავალზე, რომელიც პირდაპირ ვიტყოდი, რომ 100% უნდა რეზონირდეს და 100% უნდა ახტეს. ნახოთ ახლა. 10-იანის, ესე იგი, კვერთხების ცვენაა. კვერთხების ცვენა ეს კიდე იმას ნიშნავს, რომ კვერთხი არის ენერგია, კვერთხი არის მოქმედება, აქტივობა და სამყაროდან შეწევა. სიძლიერე. ენერგია სიძლიერე. ენერგია საიდან მოდის? მოდის სამყაროდან, რასაც ჩვენ მადლს ვეძახით. ღვთის ენერგია, უნივერსალური ენერგია, კოსმიური ენერგია. აი სწორედ ამ ენერგიებზეა საუბარი. თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, ძლიერი, მისტიური, დიპლომატი, აგრეთვე ტელეპათიური, მენტალურად განვითარებული. ძლიერი ქალი ხართ, შემდგარი პიროვნება. თქვენ გახართ რაღაც წარმატებულ გზაზე. აი თქვენი დასახული მიზანი. თქვენი დასახული გზა ჩანს აი აქ 3-იანის კვერთხები
ამ გზაზეთ გახართ ჩემო კარგო. Და ნახოთ ახლა ამ გზის გაჭრა და თქვენი წარმატება. Ამ გზის გაჭრა და თქვენი წარმატება. Ნახეთ მარტო რა კარტები ამოდის. Თქვენი ზეიმი, თქვენი ემოციები. Თქვენ მარტო არ ხართ აქ. ვიღაცები არიან თქვენს გვერდით, არ ვიცი. მეგობრები, ოჯახის წევრები, თუ ვინ არიან. Შეიძლება ეს ერთი ადამიანის ემოციებია უბრალოდ გამოცემული ამ არგანში. Ესე იგი, მესამე არგანთან დაკავშირებით ჩანხარ თქვენ აქ როგორც კვერთხების დედოფალი, გაძლიერებული მენტალურად, ენერგეტიკულად, წარმატებული ქალი, წარმატებული მძესუმძირებთან ერთად. მძესუმძირაკი ეს არის სიმბოლო, ბარაკა, ხვავი, წარმატება, კარიერა, განათლება და ასე შემდეგ, ყველაფერი კარგი. მეოთხე არკანი, რომელიც ამოვიდა აქ, რაღაცას ვერ პედავთ, თითქოს ნაბიჯის გადადგმას ვერ პედავთ. Ნახოთ აბა რასთან დაკავშირებით არის. ვსაუბრობთ რაზე, ეს არის საჯარო გაშლა, მომავლის კარგი ბედნიერება, პერსპექტივა, რაც 100% ახდება. აი ნახეთ, სწორედ ეს ხართ თქვენ, შეუმდგარი პიროვნება. Ну, აქ ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში, ანდა შეიძლება საუბარი იყოს შეუმდგარი მამაკაცი, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია. შეუმდგარი თქვენ არ ხართ. თქვენ ქალბატონი, თქვენ არ ხართ შეუმდგარი, უბრალოდ აი კვერთხების დედოფალი ხართ თქვენ. Და შეუმდგარი მამაკაცი კი ეს არის თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი, რომელიც ცდილობს თქვენთან დაახლოებას, მაგრამ არაფერი არ გამოსდის, იმიტომ რომ როგორც სადა დედამიწა, ისე ხართ თქვენ ერთმანეთის მიმართ. ნიადაგი ნახეთ როგორი მყიფია მისი. უნდა სურვილი აქვს, მაგრამ ვერა. ვერა, ვერ შეგწუდებათ ეს ადამიანი, რატომ იცით, თქვენ ძალიან დიდი ტემპებით მოძრაობთ. ძალიან დიდი ტემპებით თქვენი აქტივობა არის სასწაული ენერგეტიკა. მისი არის მარტო სურვილი. სურვილი არის, მაგრამ აქტივობა არ შეუულია მას, იმიტომ რომ სამისო ნიადაგი არა აქვს. აი რაღაც ესე. თან ვერც ბედავს. აი, ვერც ბედავს. ძალიან კარგი. თუ იმდენს ხდება, რომ არ უნდა შეგაწუხოთ აი ამ რაღაცა ზედმეტი გზნობებით, თუმცა რომ იცოდეთ, ეს პიროვნება არის თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ თქვენი სურვილი, რომ იყოთ ამ პიროვნებასთან. აჰა. ამოვიდა მაინც ესეთი დაახლოვება. მაინც ამოვიდა გაცნობა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს გაცნობა დიდი ხანი ვერ შენარჩუნდება, იმიტომ რომ მე მგონი ისევ თქვენი მხრიდან, აბა ვნახოთ თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან თქვენ სხვა მიმართულებით მიდიხართ. თქვენ კარიერა, ფინანსები და მენტალური განვითარება გჭირდებათ. თქვენ არ ხართ მზად ეხლა ამ ეტაპზე. ნახეთ, ამოხვედით აქ როგორც კურუმი ქალი, თქვენ გახართ, როგორ გითხრათ, შემოქმედებით გზაზე, თვით განვითარების გზაზე, განათლების, პროფესიული განვითარების გზაზე. ასე რომ ვერავინ ვერ შეგიშლით თქვენ ამაში ხელს. ეს მოხდება მომავალში, რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობთ ახლა აქ ისეთ პიროვნებაზე, ვისაც დასახული აქვს მიზნად განათლება, პროფესიული განვითარება და აგრეთვე გზაზე წასვლაც. ეს ყველაფერი მოხდება მომავალში. აბა ვნახოთ თქვენი სამომავლო კარიერული თუ რაც არის, აი ის წარმატება ვნახოთ. კარიერული წარმატება ვნახოთ, რაც თქვენ გაინტერესებთ, კი ბატონო. იროვნება, რომელიც ცოტა იყოს გიშლით ხელს. ერთი წამით. პიროვნება რატომ ამოვიდა? მამაკაცი პიროვნება ამოვიდა, რომელიც გიშლით ხელს აი ამ გზაზე. Ну ეს ბუნებრივიც არის, როცა წარმატებული ადამიანი, სწორედ მაშინ უნდა გამოსცეს ხელის შემშლელი რაღაც ფაქტორები. ეს ბუნებრივია. თქვენ უნდა იყოთ თქვენ სიმაღლეზე და არ უნდა დაუშვათ აი ეს ვიღაცის ეს აქტივობები. Твені წარმატება самомавлот нахот.
კი ბატონო, ჩანს პიროვნება, მაგრამ ვერაფერს ვერ იცავს. აი ეს პიროვნება, რომელიც შემოიპარება თქვენ ცხოვრებაში და შეიძლება ეს გრძნობებიც იყოს, იცით, ვიღაცის მიმართ შეყვარების ამბავში. აი აქ კვერთხების დედოფალი, ტემპერამენტიანი ქალი, რომელიც სულ ფიქრობს თავის განვითარებაზე, წინსვლაზე, კარიერულ ზრდაზე, მაგრამ რა ვიყოთ რომ ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, გაჩნდება თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც აქვს როგორი მიზანი, იცით, მხოლოდ აი საყვარელი მამაკაცის სტატუსი უნდა რომ მოიპოვოს თქვენ ცხოვრებაში, ეს უნდა იცოდეთ. საყვარლის სტატუსი და არაფერი მეტი. აი ეს ამ პიროვნებისგან მეუღლე არ დადგება. და დანარჩენი უკვე პირადად გავშალოთ, ну ვისაც აინტერესებს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გავიგრძელდა საუბარი. აი ეს ხართ თქვენ, თქვენი წარმატება გარანტირებულად ჩანს 100%-ით მომავალში. კვერთხების დედოფალი ხართ. აი ეს შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. რასაც დაისახავთ მიზნად, აი იმას, რასაც დაისახავთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, მატერიალური კეთილდღეობა, ეს აგისრულდებათ, ხოლო რაც შეეხება მამაკაცთან დაკავშირებით, იყავით ცოტა ფრთხილად, რომ არ შეგეშალოთ ხელი. ისევ თქვენთვის ვამბობ, თორე დანარჩენი უკვე პირადი საკითხები შეიძლება შემდეგ ვიდეოში ჩავწერო, ან და პერსონალურად გავშალოთ, კი ბატონო, ვისაც დაგაინტერესდებათ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო მეგობრებო, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს კომენტ და ლაიქით, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, წაროსთვის და წაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურბათ პერსონალურად წაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ წარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ წარო თქვენსავე შეკითხვებზე. მოკლედ, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.